Ელონ შედობისა ჩვენ დაგიბრუნდით ისევ პირდაპირ ეთერში თან სტუმრებთან ერთად და ძალიან ისეთ საპატივცემულო სტუმრებთან ერთად ისინი უკვე შემოგვიერთდნენ და სულ ცოტა ხანში ჩვენ წარმოგიდგენთ მათ. უბრალოდ შეგახსენებთ რომ შეგიძლიათ თუ სურვილი გაგიჩნდებათ დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში 240-91-92 და გარდა ამისა რადიო 1 წერტილი ჯის თუ გამოიყენებთ შეგიძლიათ დაინახოთ კიდეც ჩვენი არაჩვეულებრივი სტუმრები. ახლა კი ხდება დისკუსია სტუმრები ჯერ უნდა წარმოგიდგინოთ პირველ რიგში ადამიანები რომელსაც ჩვენ და ჩვენი მსმენელი და ზოგადად მე მგონი საქართველოს უკვე ძალიან კარგად იცნობენ ამ ადამიანს მის ოჯახს რა თქმა უნდა და საქართველოსში მისი ყოფნა უკვე ძალიან ლამაზი ბევრი ლამაზი პერიოდით არის მთლიანობაში და ჯერათაც ჩვენი სტუმარი გახლავთ და მასთან ერთად კიდევ მისი მეგობრები ბატონი სვენ ერიკ საგბროტენი რომელსაც წარმოგიდგენთ კიდევ ერთხელ დიდი სიამოვნებით ბატონო სვენ გამარჯობა დილამშვიდობისა დილამშვიდობისა მოგესალმებით დილამშვიდობის გამარჯობა დიდი მადლობა ძალიან სასიამოვნოა ხოლმეს თქვენთან ერთად და ძალიან სასიამოვნოა ჩვენ გვიხარია ყოველთვის რომ გმასპინძლობთ მადლობ დიდი მადლობა მითუმეტეს სტუმრებთან ერთად მოდი ჩვენ სპენელს ვეტყვით რა ხდება დღეს 28 სექტემბერს თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის მცირე დარბაზში გაიმართება საგუნდო მუსიკის კონცერტი რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ ნორვეგიელ მომღერალთა გუნდი ოღონდ ვერ წავიკითხეთ სახელი ეს უნდა დაგვეხმაროთ ბატონო სვენ როგორ იკითხება სახელი გუნდის როგორ უნდა წავიკითხოთ თვითონ გუნდის სახელი არის ოისტერ სლიდრ საინლაგ ოისტერ სლიდრ საინლაგ სლიდრ საინლაგ კარგი გავიცნობთ ჩვენ მათ სახელს რა მნიშვნელობა ხდავარია შემადგენლობა ხდავარი ეს არის და გავიცნობთ რა თქმა უნდა და ამ ყოველფერში ბატონი სონი დაგვეხმარება ხო ია ქართულად ბატონო სვენ, ჯერ თქვენგან დავიწყებთ საუბარს, რამდენადაც თქვენ ყოფილ ხართ ჩვენთან სტუმრად, არა მხოლოდ ზოგადად საქართველოსა ქართულ სიმღერაზეც შეყვარებული ბრძანდებით, ღერით თვითონ არაჩვეულებრივად ქართულ სიმღერებსაც. აქედან გამომდინარე, ჯერ ალბათ ნორვეგიული ფოლკლორი იყო თქვენთან ახლოს თავისთავად ცხადია და შემდეგ შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში ქართულიც. როგორ მოხდა ეს დაკავშირება და ვისი იდეა იყო და პატარა წინა ისტორია რომ მოყვეთ აი ამ კონცერტის, კონკრეტულად ამ კონცერტის სანამ გამართება, რომ ერთად ყოფილიყო ვთქვათ დიდგორი ყოფილიყავით თქვენ ეს იგი თავიდან სხვათა შორის მე დიდი ხნის წინ იყო 1992 წელს მე სხვა გუნდში მღეროდი ნორვეგიაში და ეს ნუ ჩვენი გუნდი საერთო პროექტი ჰქონდა აი ამ გუნდთან ერთად ეს სლიდრ საინლაგთან ერთად მაშინ გაიცანი მაშინ გავიცანი პირველად მე ნუ დიდი დრო გავიდა მე ჩამოვიდი საქართველოში დავიწყე ჩემი საქმე აქ და ეს ყველაფერი და მე ესენი დაინტერესდნენ საქართველო ქართული სიმღერა და მე შეხვდებოდი ერთმანეთს და ნუ აქედან დაიწყო ეს ინტერესი და თვითონ უნდა ჩამოსულა თან ასეთი გზავრობა ასეთ საინტერესო ქვეყანაში და თან კონცერტები და მაგითო გადაწყვიტეთ რომ ჩვენ გვინდოდა კონცერტი ორი კონცერტი როგორც თქვით თქვენ ეს ცირ დარბაზში და მეორე იქნება ციღნახში თეატრში პირველად არიან საქართველოში თუ ყოფილან მანამდე პირველად არიან ძალიან კარგი შეგამოსცეთ საინტერესო შთაბეჭდილებები. მოდი თითოეული მათგანი თქვენვე წარმოგვიდგინეთ, ხო? სახელი და გვარები რომ თუ გინდათ მე აი თვითონ ალბათ საინტერესოა თავისი ენა, რომ რა თქმა უნდა. მე დაგეხმარებით. კი ბატონო, თქვენ თარგმანში დაგეხმარებით ამ შემთხვევაში. დავიწყოთ. Sådata, där kan vi ju begynne med en liten presentasjon hvor dere sier hvem dere er, navn og bitte lite grann. Kan jeg ha gjerit til Saubrov? Jeg klam Saubrov. Jeg synger det Saubrov. Synger det Saubrov. Det er en melodiur. Ja, ok. Og ja, litt om hvem dere er og navn, og også litt om første eller inntrykket dere har. Så tar han til kanskje seg bort her i dag. Vi har ikke det, men vi skal si det mot deg. Jeg heter Einar. Og jeg ble kjent med Sven for en 15 års tid siden og har blitt veldig fascinert av georgisk musikk og møte med Georgia, med Tbilisi har bare bekreftet at dette her er et spennende sted. Men hvor er Einar? Da tror jeg vi tar ned med et med Sven etter da klubbet trodde med et slitt sin. Da თან მაინტერესებდი საქართველო თბილისი და ხო მე ჩვენ გადავწყვიტეთ რომ ჩამოსვლა გვინდოდა საქართველოში და
Ну, я хочу, что в принципе, эти дрит вот чем особенно, маграм, укуе асети гзнова, асети штабчелба гакро, эс гадацхотелба ихо стори, та ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი. ძალიან გიხარია. Och mitt namn är Svein Erik, är dirigent för koret, har hållit på med det i 2 år. Och är väldigt glad för att komma till Georgia och är väldigt spänd på att få några fler dagar här och bli lite annorlunda känd med landet. Så jag med var Svein Erik, Gundis Hemsvaneli. Det. Da, med Gundis Hemsvaneli var också Sari med Oriceli, da. ჩვენთვისაც ძალიან სასიამოვნოა და ძალიან საინტერესოა საქართველოში ჩამოსვლა და უბრალოდ ხო, კიდე ჩვენი გზარობარი წინ და ძალიან საინტერესოა და სასიამოვნო იქნება ყველაფერი. კი ბატონო, ქალბატონებთან გადავინაცვლოთ ახლა და საინტერესოა სანამ ჩამოვიდოდნენ, მანამდე რა იცოდნენ ჩვენი ქვეყნის შესახებ. Och då går vi över till dere och så lägger hon till då detta spörsmålet med också vad i tillägg till att det självklart kan presentera dere. Litt om hva, hvilken informasjon, eller hva visste dere om Georgia på forhånd, før dere kom nedover? Dere kan begynne med å presentere dere, dere behøver liksom ikke på en måte svare så inn. Her går utrene på to utgås, som behøver gjøre før jeg har overkjørt. Jeg heter Anne, sitter i styret for koret, og har sunget i koret i snart 30 år. Var med på møte med Sven. Og synes det her hørte så spennende ut at vi gikk for reisealternativet Georgia. Og jeg visste veldig lite om det landet før, visste hvor det var geografisk, men og at det hadde en spennende sangkultur, det visste jeg nok uten at jeg visste veldig mye annet. Men kvinne Anne, vi var etter til Gundis administrasjonssjef. Da med seg administrasjonssjefen etter trener og kjørte både Svens. Da han sa interesse i ho, da Martal gittre, Zalian Beuri er vitsodi i Sakartvoloze, magram Ratkmona vitsodi, sadar i Sakartvolo, rako ekhena, da Ratkmona vitsodi ro, Zalian asetsi sa interesse halkhuri tradizia, da gansa kulturibit sasimgaro tradizia. Sveneli gvelodeba, Khase. Sveneli gvelodeba, mas mozmeni. Mogi samobit damarjoba Dilan Fidobisa. Dilan Fidobisa. Damarjoba Dilan Fidobisa. Მე შემოდა და დაუსვი შეკითხვა. ახლა ასეთი შეკითხვა მაქვს, ქართულმა სიმღერა კი უყვართ, მაგრამ ღვინის და სადღეგრძელოს გარეშე არა. და ბატონ სვენს და მის სტუმრებს თუ უყვართ ღვინო და ბატონმა სვენმა თუ ისწავლა სადღეგრძელოები. რას ვქვია, ისწავლა კი თამადა იყო ხოლმე ხშირად მე ესე ვიცი. ხო მართლა ვიცი, ხო ყოფილი თამადა ქართულ სუფრაზე ბევრიჯერ. კი, სვენი ამსგავსი რა. ვეცდებით მაქსიმალურად რომ კი, ასე რომ რა თქმა უნდა მართალ გზანდებით რომ სიმღერა სუფრა გარეში ნუ რა თქმა უნდა არასდროს და პირიქით ხო სიმღერა და სუფრა და ღვინო ერთად არის რა თქმა უნდა ასე რომ კი შეიძლება სიმღერა კონცერტის დარბაზში და იგიც არ არის ცუდი მაგრამ რა თქმა უნდა სიმღერა სუფრაზე და ღვინისთან სულ სხვა ამბავია რა თქმა უნდა მოდი დეტალებზე გადავიდეთ კარგით იმიტომ რომ ბუნებრივია ყველა საინტერესებს ჩვენს მენელს მოვუწოდეთ რომ მამა და ამ დროს შეგულებაც გველის პირდაპირ ეთერში და ჯერ ხომ არ გვემღერა როგორც გენებ თქვენ როგორ ფიქრობთ ნებოთ ერთი სიმღერა შევთავაზოთ ჩვენს განწყობა რომ შეგვექმნას სიმღერა და შემდეგ გავაგრძელოთ უკვე ამ საღამოზე საუბარი კონკრეტულად კონცერტზე როგორ იქნება. აა, ცუდი აზრი. კი ბატონო. სინესტერი და ბრალინ გუვიდეო თა სამენ, ნო? Ja. Tänk dig att det är en historia om att Simgeras konja tar vis historia, va? Jag kan nog då se Tor är men ställ för möjligheten att göra det klar om sången vad den handlar om. ეხლა აი ეს არის ნორვეგიული ტრადიციული, ნუ ხალხური სიმღერა. ეს სიმღერა მოდის ასეთი რაიონიდან, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაიონი, ნუ თქვათ საქართველოში როგორც არის გურია, ქართლი და ასე შემდეგ, არის ასეთი რაიონი ნორვეგიაში, რომელიც ქვია ტალახაძე. იქიდან მოდის ეს სიმღერა და თემა არის ცოტა ასეთი კაცი რა სახლში, ზარმაცი და ვერაკეთ საქმე და ბოლომდე კარგად რა. და დანარჩენი ცოტა წყინტა, ნუ ასეთი ნახვარად ხუმრობად არის ეს სიმღერა. ეს ქალბატონები ახლა დაცინებენ იმ კაცს. Патрон. Да, ეს ქალბატონები ამ სიმღერით ალბათ დაცინებენ იმ კაცს, ხო? რაღაცა დაახლოებით ესეთი. დაცინებენ ალბათ, მაგრამ თან ცოტა არ არიან ხო? ქალბატონები მეც კაცი ვერ მაინც კაცურად. კაცურებს არა. ანუ შესაბამისად ქალბატონები მღერიან მხოლოდ ამ სიმღერას, ხო? ასე გამოდის. ამ შემთხვევაში ახლა კი, მაგრამ პრინციპში შეიძლება კაცის და შეიძლება კაცის. აჰა, გასაგებია. კი ბატონო. გისმენთ. გისმენთ ყურადღებით.
bahamte o nore laite de gusti hai Skunne datt I koll Når med jeg fele Og dans var lei Åh ja, dans var lei Hva for si du du stille rei Og uppe I loftet Stod fin for si Hambreri Og så på det selvjorske kompani De andre de rura De andre de rura De andre de rura ძალიან ლამაზი სიმღერაა. ეს სიმღერა ასე ამ ფორმით არის ორხმაში თუ გუნდი სიმღერის ხოლმე უფრო ბეორხმაში გაშლილიც არის ხოლმე თუ როგორ თუ ახლა წარმოგვიდგინეთ ასე იმღერება საერთოდ. უფრო ასე, მაგრამ გუნდით შეიძლება გუნდით ხო და ის სლიდრ საინლაგ კონცერტზე მაგალითად გუნდათ. Да, там организовали. Да там солистат. Эсэ ги традициаში არის უფრო სიტყვით 1 2 3 ადამიანი რომ ღერის. ასეთი მრავალ ხმიანი ხალხური ტრადიცია როგორც საქართველოსში არ არის. ასე რომ მრავალ ხმიანი რო არის, ეს არის უფრო სიტყვით გაკეთებული გუნდისთვის. ასე რომ ეს ეხლა რომ ეს სიმღერა ეს ისე ხალხურად როგორც ოხმაში. ხალხურად ხო ვიდრე გუნში, მაგრამ გუნშიც ხალხურია უბრალოდ. დაალაგებული არის მაშინ გუნდისთვის. კი ბატონო, ქალბატონებს ვკითხოთ, ტექნიკურად ქართული სიმღერის შესრულება უფრო უჭირთ და იმიტომ რომ მე ვიცი რომ იციან ხო მათ ქართული სიმღერა. თუ უცდიათ ქართული. მოუსმენიათ მაინც ალბათ ხო? მოუსმენიათ, მაგრამ ჯეჯერებით ან თავად არ და კი ბატონო, გასაგებია. თავად ნორვეგიული რამდენად რთულია ეს შესასრული ტექნიკური თვალსაზრისით? ეს არის ყოფილი მარტივი მაგალითად. თუნდაც ეს სიმღერა ძალიან მარტივი არის. თუნდაც ეს ხო რაღაცა გაშლილი იყო ისე. ხო, სხვანაირად. Alltså det jag är intresserad av, och då kommer jag gå vidare med dere, sånn at dere også får presentert dere. Og så de også interessert I den norske folkesangen, altså for dere når dere synger, hvordan det teknisk? Det krevende? Det vanskelig teknisk? Ja, det Svend. Hallo. Må ditt videre, Svend, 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 დილავში დავში ურიდან ჯემალდობოდი. მოგესალმებით. ბევრი ვინმე არ გვარგია ისტორიით გავარკვიეთ. ვესალმები ნორვეგიას მასთან ყოველ ნორვეგიელს. კარგი არის როცა მღერით უფალცდება ჩვენი ხმები. მოგვემართოს ყველას ხელი თქვენ ხართ ჩვენი დადა ძმები. გავმარჯოს სიმღერას და გურიიდან გესალმებით. ძალიან დიდი მადლობა. ესეც გურიიდან ლექსი. ფრაგმენტი უნდა შევთავაზოთ ახლა ჩვენს მსმენელს, სადაც შვილთან ერთად არის ეს სიმღერა, ხო? აი ეს გახლავთ ფრაგმენტი ჩანაწერი მოვისმინეთ ბატონო სვენ თქვენ და თქვენი შვილი მღეროდით და ჩვენს მსმენელსაც გვინდოდა რომ მოესმინა თქვენი ნამღერი გავაგზავნოთ ქალბატონები მკითხეთ და პასუხისთვის ემზადებოდნენ და არ დავტოვოთ ახლა უყურადღებათ ხო ტექნიკურად რამდენად რთულია ქართული სიმღერა ნორვეგიული ქართული არ უმღერიათ მაგრამ მოსმენილი აქვთ და აქედან გამომდინარე რაც აქვთ მოსმენილი იმის მიხედვით როგორ შეაფასებენ ტექნიკურად სამღერად ქართული სიმღერის სირთულეს
Så det går på dette med det interessert deres syn på hvordan det teknisk? Altså, det vanskelig teknisk? Og i den grad dere har hørt georgisk folkmusikk, om dere har muligheten til å gjøre noe sammenligning? Hvis dere har hørt. Det jeg tenker at vår norske folkemusikk i forhold til klassisk sang handler jo om sangmåten, altså det her med brystklang i forhold til hodeklang. Da. Folkemusikken har jo mer den der sterke brystklangen, og vi har jo lyttet litt til georgisk folkemusikk før vi kom hit, for det var litt spennende å lære om det. Og der har vi nok en del felles, tror jeg. Den her liksom sterke klangen. Som kommer mer fra brystet da. Så interessant, jeg tror det var en bobben å se i Norge og hva hører som er et teknikker at oppå Bulgarian Pirdapiri. Det var jo oppå Pirdapiri. Klassikkuri er jo oppå Ragat Gorgit Reit, Tata Tunelli, Magram, Marla Skhuanairi, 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 კი სანამ ჩამოვიდნენ რა თქმა უნდა მოისმენს ქართული სიმღერები ძალიან საინტერესოა და ფიქრობს რომ ეს არის რაღაც ერთობლივი რა რომ როგორც სიმღერი ნორვეგიული ხალხური სიმღერა და ქართული ხალხური სიმღერა ორივე არის ასეთი ტექნიკურად პირდაპირ ჩვენთან ცნობები იოსებ რატილის სახელით, რომელმაც ნორვეგიული ხალხური სიმღერა გადმოაქართულა და მას ქვია ჩუხჩუხით ჩამორბოდა, რაც ქართველებს ქართული გონია და სინამდვილეში ნორვეგიული იყო და ამის შესახებ ბატონისანი რას გვეტყოდა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ საინტერესოებისთვის. Батон Тарьев. Мне мгони батон Тарьев საერთაშორისოსი, როგორც ბატონობის მისი ხმა იყო. სვენდ თამაში შეხებ რა მე? ხო, მართალი გითხრათ, ძალიან საინტერესოა და მე უფრო ბევრი სულიწაგულით მინდა ვიცოდი, იმიტომ რომ ეს მართალი გითხრათ, ჩემთვის ახალი ინფორმაცია და ძალიან საინტერესოა. მადლობა ბატონ Тарьев სამეცნიერო ცოდნა დაგვირეკეთ. დიდი მადლობა. რას შეასრულებთ მოკლედ გითხარით უკვე კონცერტზე და შემდეგ როგორც ვიცით გოგონემა კიდევ ერთი სიმღერა უნდა გმღეროთ. ბატონ სვენს გითხოთ რა იქნება პროგრამაში, ხო? თვითონ ამ კონცერტზე უკვე დღევანდელ კონცერტზე რა იქნება პროგრამაში. დიახ. აი დღევანდელ დღეს კონცერტზე ამის მომინდა რა თქმა უნდა ოისტერ სლიდრ საინლაგ მღერიან ესე იგი სხვადასხვა სიმღერა სკანდინავური საგუნდო სიმღერები და ნორვეგიული ხალხური სიმღერა და თან იქნება ასეთი ნიშნელოვანი კლასიკური ნორვეგიული ხალხური ინსტრუმენტი ხალხური ვიოლინი ასე თქვა რომლის ქვია ჰარდანგერ ფელე ეგეც იქნება მაგრამ თან ძალიან ნიშნელოვანია და დიდი მადლობა მინდა გადავხადოთ ესე იგი გუნდი დიდგორი და დიდგორის ხელმძღვანელი იმიტომ რომ ეს კონცერტი არის გუნდი დიდგორთან ერთად და ძალიან საინტერესო და ესენი მართლა სულიტაგულით ჩვენთან ერთად არიან და მღერიან დღევანდელ დღეს კონცერტზე ქართული ხალხური სიმღერები, რა თქმა უნდა, ასე რომ იქნება ქართული ხალხური სიმღერა, ნორვეგიული ხალხური სიმღერა და სკანდინავიური საგუნდო მუსიკა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოგზაურობისათვის და როგორც დაგვირდნენ ხალხოთები, მე მგონი კიდევ ერთ სიმღერას მოვახერხებთ და ჩვენს გადაცემასაც სწორედ ეს სიმღერა დაასრულებს დღეს პიკისაც. მადლობთ ამისათვის კიდევ ერთხელ. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღეს 28 სექტემბერს თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის მცირე დარბაზში გამართება სწორედ ამ საგუნდო მუსიკის კონცერტი, როგორც გითხარით, დიდგორი ვახსენეთ უკვე და ეს არაჩვეულებრივი ჯგუფი, რომელიც ახალსაც ვერ ვამბობთ სამწუხაროდ არ გამოგდის კარგად. თქვენ შეგიძლიათ გაიმეოროთ კიდევ ერთხელ. დიახ, ძალიან დიდი მადლობა მომზადებული რუსელებო და საათის დიდი მადლობა და ესე იგი გუნდის სახლი არის ოისტერ სლიდრ საინლაგ და ეხლა ერთი კიდე სიმღერა იქნება. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ეს არის კირია ელეისონ. აჰა. ჩვენი ერიგის მენტ. კირია
გადაცემის წამყვანები: ლანა ბლიაძე, დავით ველიჯანაშვილი, ჟურნალისტები: ეკა ხითარიშვილი, ქეთი კაკაურიძე, მუსიკალური გაფორმება: ზია ჩიდიძე, ხმის რეჟისორები: ანი გეგენავა, ნინო ჩაჩანიძე, ია ჭელიძე, პროდიუსერი: ეკა ტალახაძე.